He claims that the girls who are riding alongside Tupac and Suge Knight are what drew their attention to the BMW. They're screaming out his name, Tupac, Tupac. ახლა როცა ამერიკელი რეპერის Tupac Shakur-ის მკვლელობის საქმეზე ერთი პირი, Dwayne Davis-ი დააკავეს, საზოგადოების ინტერესი ამ საქმის მიმართ ისევ გაღვივდა. Mis დაპატიმრებაზე კი დიდი გავლენა რეჟისორ Mike Dorsey-ის 2015 წელს გადაღებულმა დოკუმენტურმა ფილმმა რეპის მკვლელობა მიქონია. Რეჟისორი საუბრობს იმაზე, თუ რატომ არ დააკავეს სამართალდამცველმა ორგანოებმა Dwayne Davis-ი ფილმის გამოსვლისთანავე და რატომ ახლა 2023 წელს. როდესაც ფილმის რეპის მკვლელობა გამოვიდა 2015 წელს, სამართალდამცველებს მხოლოდ Dwayne Davis-ის მიერ გაკეთებული განცხადებები ჰქონდათ. ეს ხელმოსაჭიდი ინფორმაცია არ არის, სწორედ ამიტომ ისინი ელოდებოდნენ ისეთ დროს, როდესაც ამ საქმეს ხელახლა გახსნიდნენ. ეს კი 2018 წელს მოხდა, როდესაც Davis-მა გადაწყვიტა მკვლელობაში მონაწილეობის შესახებ ინტერვიუ მიეცა სიკვდილის ქრონიკებისთვის. Სწორედ ამ მომენტიდან მე დავუკავშირდი ლას ვეგასის პოლიციას, რადგან ამ შოუმში მრჩეულის სტატუსით ვიყავი. Amis shemdeki politsiam chem sakhshi damkitkha. Chemtan shekhvedris shemdeg randomime kvirashi es sakme khelakhla gaixsna. Mas shemdeg Davis-i ganagrzobda intervyuebshi am temaze saubars. YouTube-ze daakhloebit 7 tu 8 intervyu chatsera, sadats Tupac-is mkvelobashi mis chartulobaze saubrobda. Faktobrivat politsias upro da upro meti informatsias atsvtida. Me vfikrob mis dakavebas 5 tseli, imitom dasjirda, rom politsias ar surda Davis-i mkholod misi naambobi istoriebis saphudzvelze daekavebinat. Mat surdat am sakmis shesakheb meti informatsia ცემო ეპოვებინათ მეტი მოწმე და მეტი მტკიცებულება. მაგალითად, მისის აღლი ჩხრეკის უფლება ჯერ კიდევ 2023 წლის ივლისში მიიღეს. რაც ყველაზე მთავარია, ამ ინტერვიუების დროს მასთან ადვოკატი ახლდა. აშკარაა, ის ამ თემაზე საუბრისას სიფრთხილეს იჩენდა. ეს იმას ნიშნავს, რომ იცოდა, თუ სიტყვებთან ფრთხილად არ იქნებოდა, აუცილებლად დაიჭერდნენ. Hence, you know, they served the search warrant on his house back in July. Orlando would have had to lean over the top of Dre, right? ხშირად Tupac Shakur-ისა და Notorious B.I.G.-ის მკვლელობას ერთმანეთს უკავშირებენ, რადგან Tupac-ის მკვლელობის შემდეგ ერთ წელიწადში იგივე მეთოდით Notorious B.I.G. მოკლეს. თუმცა რეჟისორი Mike Dorsey სკეპტიციზმს გამოხატავს იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა გამოძიება Notorious B.I.G.-ის საქმეზეც ხელახლა გაიხსნას. Officially still unsolved. That doesn't make any sense. ახლა ხალხი ფიქრობს, რომ თუ Tupac-ის საქმე გაიხსნა, ახლა B.I.G.-ის ჯერია. თუმცა ეს მოსაზრება აზრს მოკლებულია. მე ვფიქრობ, რომ Notorious B.I.G.-ის საქმე ბევრად უფრო რთულია, რადგან ამ საქმეში ბევრად ნაკლები ხალხი იყო ჩართული და ეს ხალხი მის მკვლელობის შესახებ ინტერვიუებში არ საუბრობდნენ. He couldn't really duck because he was too big.